მოგესალმებით ძვირფასო მეგახმარებო, დღეს მე წარმოგიდგენთ უბრალოდ უბრალოდ პატარა, რა ვიცი რა, პატარა დაგეხმაროთ რა, მაგალითად თქვენ არ შეგიძლიათ თამაშების ჩაწერა და ინტერნეტში ვერ პოულობთ თამაშებს. ხო და მე ჩამოგითვლით ჯერ ხუთს თუ მოვასწრებ კიდე რამოდენიმეს ჩამოვთვლი რა, ხუთ საიტებს ავკრიტავთ. პირველი საიტი იქნება ერთით ა 10. აი ეს არის პირველი საიტი, .com. დავწერთ და შეხვალთ. აი რამოდენიმე საიტი თამაშიებია, აი 1000 თამაშია რა. გადახვალთ. კარგით, მაგალითად, ამაში არის დაბალი ხარისხის, მაგრამ აი ამაში არის მაღალი ხარისხის. ბაცო. ბაცო გამეს. ოი, ბაც ბაც აი ეს პაცო გამეს და შეხვალ პაცო გამესში. უფრო სწორედ პაცო გამეს com უნდა აკრიფოთ, რომ ეგრევე შეგიშვათ და აქ იქნება best free online games. ხო და აი ჩვენ უკვე შევედით თამაშებში. აი რამდენი თამაშია შეხედეთ. აი ეს აქ შეგიძლიათ აი 1000 თამაშია, რა ვიცი, ბევრი. თამაში, ოღონდ ეს უფასოა და ონლაინია, რა საიტებსაც მე განახებ. კარგით, ეს საიტი, კარგით, კიდევ ვიცი ერთი საიტი, E B O G, ესეც კაი საიტია, მე ვიცი. ხშირად ვთამაშობ ხოლმე ამ საიტშიც. და ახლა ებოგში, აი ეს მაგარი თამაში, მანქანის ეს ბრძოლა. აი აქაც ათასნაირი თამაშია, აი ეს მაგალითად სტრაიკი ეს და თამაში მაქვს 23D თამაშები და ათასნაირია, რა ვიცი. აი აქ მაგალითად აქ ჩამონათვალებია თამაშების. ხო, ახლა კიდე წარმოგიდგენთ ახლა ერთ საიტს UID ანუ აქ აკრიფინოთ ერთი წუთით. თოიდან ავკრიფო. I 8 .com აკრიფავთ ესე და შეხვალთ ეგრევე აი ამ საიტში. და აქ არის ეს თამაში, აი ამაში ვთამაშობ მე და ამაზეც გადავიღებ ვიდეოს. კაი თამაში. კაია, აი ეს არ ვიცი, მაგრამ რაღაც მაგარი არის, მე ახალი დაემატება და აქაც ემატება ახალ თამაშები, აი Unity 2 და 1000 რა ვიცი. კიდე ვიცი ბევრი საიტები თამაშების, ავკრიფოთ F R I V E წერტილი C O M Frive com. აი ახლა ჩვენ შევალთ ეგრევე ფრივე, აუ, ეს წუთით ფრივე კი არა, ფრივ, ფრივ com, ფრივ com, ფრივ com და აი აქაც გვაქვს თამაშები რა. ყველგან სხვადასხვა თამაშებია რა, აი აქაც გვაქვს თამაშები, 1000 თამაშია. კარგით, კიდე რა საიტი ვიცი? იობი, ხო. I O B I O B I O აი ეს არის. უფრო ორი ო უნდა აკრიფოთ იობი, იობ games free და აი ეს არის იობ. უი, ეს სხვა არის. ეს სხვა, პრინციპში ესეც იგივე საიტია, მე რა საიტ, აი ეს საიტი მინდოდა, ხო, ეს იობია, კიდე ვიცი ერთი საიტი. თუ მახსოვს, რაღაც საიტი არის კიდე ვიცი მგონი. კარგით, მოდით ახლა პირდაპირ, თუ გინდათ ამ საიტებშიც არის Slither.io და მოდით დავიწყოთ. და ახლა Slither.io-ს აკრიფავთ, Slither.io, Slither.io, აი ამას ვკრიფავთ და მერე შევდივართ აი Slither.io-ში. აი ეს არის კაი თამაში, მოიცით ყველა გოლებზე. ჩაწერის გარეშე ზოგს გონიათ რომ ჩაწერილი აქვს, მაგრამ ეს თამაში ძალიან ადვილია თუნდაც ჩაწერა. ეხლა კიდე D I D F I O D E F I O. ეს არის კაი თამაში, თოფებს აქ რო რაღაცა, რომელიც მომწონთ და აქ არის იო. აქ არის. რი იო არის იო და. აი აგარიოში გვაქვს აგარიოს თამაშობთ, აი აგარიოში სკინები და რაღაცები. სკინების არჩევასაც განახებთ, სკინის არჩევა თუ არ იცით. აი აქ შეხვალთ login and play-ს მიცემთ და თუ გაქვთ Facebook-ი, მიცემთ Facebook-ს. აკრიყავთ თქვენს ნომერს ან მაილს. თუ თქვენ როგორ გაქვთ Facebook-ზე დარეგისტრირებული, თუ არა გაქვთ, აქ სკინს ვერ აირჩევთ, ან ვაფშე თუ გაქვთ Sign with Google, Google-დან დარეგისტრირდეთ. 7 და ახლა პაროლას ავკრიფავთ და აი ეგ არის. შევალთ ჩემს Facebook-იდან. ჩემ Facebook-იდან შევალთ და აი როგორც ხედავთ, აი ეს ჩემი Facebook-ი გაიხსნა, ეს ჩემი დასვენეთი ვიდეო და გაიხსნა. და შეგიძლიათ მე ჩვეულებრივ თამაშობთ სკინებითაც იყიდოთ სკინები და ასეთი რამე. კარგით, კიდე რა ვიცი. აი, კიდე ვიცი. გამე. მარიო გამეს, აკრიფავთ მარიო გამეს და აი აქ არის მარიოს თამაში, მარიო გემეს. და აი ეს საიტი არის ბენტენის თამაშებიც. ხო და 1000 რამე. კარგით, კიდე ვიცი ერთი საიტი P O K I პოკი. პოკიც ათასნაირი კაი თამაშებია პოკეში, აი პოკეში, აი ეს მაგარი თამაშები 1000-ია. აქ აი აქ ბევრი თამაშია, აი ეს ნახეთ რამდენი თამაშები ჩამოთვლა არის, რომ ამის თამაში, მაგას ამის თამაშები ვიცეთ და აი აქ არის სულ აი ეს ბრძოლების თამაშები. ხო და რა ვიცი მე. კიდევ თუ საიტი გამახსენდება, მერე შემდეგში რა ვიცი, თუ მოგეწონებათ ახლა ვიდეო, დალაიქეთ, დაკომენტარეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი და ნახვამდის.